რთული ოპერაცია სკოლიოზის. ჩერნოვსკის ფონდმა დაგვაფინანსა ბილეთებზე. აქედან წასვლა, წამოსვლა, მისი ხარჯებით წავედით. ჩერნოვსკის ფონდმა გვინახა სასტუმრო, რამოდენიმე დღე კიდევ სასტუმროში დავრჩით, რათა შეხუებზე გვეტარებინა მარიამი. ჩვენ ყოველ 6 თვეში ერთხელ გვიწევს თურქეთში წასვლა, რომ ყოველ ოპერაციაზე მოხდეს ნელ-ნელა გასწორება ამ ხერხემლის. ღრმესი მადლობა ყველას მარიამისთვის, ვინც მართლა გულთან მიიტანეთ. მე ყველა კომენტარი მაქვს წაკითხული თქვენი. როგორ ლოცავდით ჩემ მარიამს და უღრმესი მადლობა თქვენ თითოეულს, ვინც მარიამისთვის გაიღეთ ეს ჩარიცხული თანხა. ერთი ზარით მოხდა ეტლის შეძენა. ძალიან დიდი შეღავათია მარიამისთვის, მით უმეტეს ამ ეტაპზე, რომ არ შეუძლია გადაადგილება და შეზღუდული აქვს, რომ არა ეს ფონდი და თქვენ, მე არ ვიცი კიდე როგორ შევძლებდი ამდენს, რაც ამ ფონდმა ჩვენთვის გააკეთა. გისურვებთ სიკეთეს და ღმერთმა ათ მაგად დაგიბრუნოთ. ძალიან მაგარი ეტი მაქვს. დამიკავშირდნენ, როცა ჩვენ დაუბრუნდით, მითხრეს, რომ თქვენი პატარებისთვის გვინდოდა ტანსაცმლის შეძენა. ძალიან გაუხარდათ, რა თქმა უნდა, ჩემ პატარებს. ყოველ 6 თვეში ერთხელ უნდა გაკეთდეს ეს ოპერაცია და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩერნოვსკის ფონდი 12 წლამდე დამეხმარება. მეგობრობის სიყვარულით, იალა იალა, ავამღერებ ჩემს პატარა გულს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.